პროკურატურა როდესაც საქმეს იწყებს, ამაზე მე ვერ გეტყვით ეს რას ნიშნავს. Ამაზე პროკურორმა უნდა განაცხადოს რას ნიშნავს, რა იწყება, რატო იწყება, პროკურატურა იძიებს საქმეებს, მე საქმეები ზოგი სწრაფად თავდება, ზოგი დიდხანს ვერ თავდება, ზოგი სასამართლოში თავდება, ზოგი პროკურატურაში თავდება, ვის დაკითხვასაც გადაწყვეტს პროკურორი, მან უნდა თავად განაცხადოს. Tu ჩემთან aqs vinme same kitkhvebi zadvar ager tken ukhte tkeni eteri sashvelobit qela shveovnebi ro zadvar gavtset kitkhvebi pasukhebde amasobashi qela adamians unda kondes imisi sruli gantsda rom qela kitkhvaze pasukhis gatsema ikneba sori da autsilebeli da sajiro natkvamzets gaketebulzets gauketebelzets da ase shemdeg ase rom ak sakitkhi ase ardgas რომ შინაგან რომელიც ვიზანეთ ა პრობლემა არა თავდაცვის მინისტრს და გარემოს დაცვის მინისტრს თუ აქვთ ესე იგი რამე კითხვაზე პასუხი გასაცემი თუმად ვინმე რამე კითხვას დაუსვა დარწმუნებული ვარ ისინი პასუხს გასცემენ დარწმუნებული ვარ ისინი არიან მართალი სინდისთან კანონთან და საკუთარ ამომრჩეველთან ხოლო ამასობაში კიდევ ვიმეორებ კითხვები არ არის ცალხრივი კითხვებზე პასუხი უნდა გასცეს ყველამ Ça m'a dit que ça se passe. Voilà qui te faisait pas ce que je